გასული კვირა საქართველოს მთავრობამ რამდენიმე ეკონომიკური პროექტის პრეზენტაციით აღნიშნა. ყველაზე შთამბეჭდავი ცხადია გურიაში, მორიგი აეროპორტის მშენებლობის დაპირება. თუმცა იყო სხვა პროექტებიც, რომლებზეც დღეს მატრიცაში ეკონომისტი რეზო საყევარიშვილი ისაუბრებს. აღმოჩნდა რეზო. აღმოჩნდა. მადლობა მოსვლისთვის. მოდი აეროპორტებიდან დავიწყოთ. ბოლო პერიოდში ფრენის მანია შეგვეყარა, შეიძლება ესე ითქვას, აეროპორტი გურიაში, აეროპორტი სამტრედიაში, აეროპორტი ქუთაისში, აეროპორტი კახეთში, აეროპორტი მესტიაში, ფოთში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ფოთში დამოუკიდა ბოდი და ზუგდიდზეც იყო საუბარი, მოდი ხარ გახსენებიო. ბევრია უკვე პრინციპი, სანამ ჩვენ ამ სტუდიაში ვარ, შეიძლება დაემატა კიდე ერთი ორი, უბრალოდ არ ვიცი ჩვენ ამ დროისთვის. აბსოლუტურად ემატება. შერეგილები მახსენდება, ფრენოლოგიის შეფყრობილების გაკავება როცა ხდება. ისინი გაფრინდნენ. ისინი გაფრინდნენ. არა, ჩვენს გაფრინდებით ახლა ეჭვი არ მეპარება, მაგრამ თავისთავად მართლა საინტერესო რა შეიძლება ეს ეფუძნებოდეს, რა გათვლებზე იყოს დამყარებული. მარტივი მიზეზის გამო რომ გვახსოვს იგი მესტის აეროპორტზე ბევრი ლაპარაკი იყო, რომ ის ძალიან აქტიური წერდილი უნდა გამხდარიყო იგი ფრენების ინტენსივობის თვალსაზრისით, მაგრამ ძალიან ცოტა ხნის წინ თქვეს მესტი ის მაცხოვრებლებმა, რომ ის კომპანია, ფრანგული კომპანია, ვისაც უნდა განეხორციელებინა ეს ფრენები, საპრეზენტაციო ჩაშლის შემდეგ ის საერთოდ აღარ გამოჩენილა. ამავე ლოგიკით ძალიან რთული გასაგებია, პრაქტიკულად ყველა რეგიონში განსაკუთრებით დიდი მასშტაბების აეროპორტებზე, აეროდრომებზეა თანახ ლაპარაკი, რომლებმაც უნდა მიიღონ ტურისტული ნაკადები, ანუ უნდა შეეძლოთ უზრუნველყო დიდი მოცულობის თვითფრინავების მიღება და ასე ვთქვათ თვითნაკადების გადანაწილება. რეალურად ეს რას ეფუძნება მართლა არ ვიცი, ან მერიის აეროპორტი რა ნიშნით უნდა იყოს ასე ვთქვათ განსაზღვრული. ყველაზე უცნაურია ის არის, რომ ვთქვათ ამ შემთხვევაში სახელმწიფო უბრალოდ კი არ აცხადებს, რომ აპირებს აეროპორტის აშენებას და რაღაც კონტრაქტორ ფირმას კი არიზებს, რომელიც მე ამ მომსახურებას გაუწევს თუ მართლა შეყოლება. თავისივე ფინანსებით, სახელმწიფო ბიუჯეტიდან შენდება ეს ყველაფერი რამდენად? რა თქმა უნდა, კი, პრინციპში რეალურად სწორედ ეს არის პრობლემა, იგივე ფრანგების და მესტიის აეროპორტის მაგალითმა გამოაჩინა, რომ ძალიან რთულია ასეთ პროექტზე დაითანხმო რომელიმე კერძო კომპანია მეტომეტრს საზღვარგარეთული, იმიტომ რომ ამას რასაკურველი გარკვეული გაქლები უნდა ედოს ხო საფუძვლად, ანუ რა მოგებას ნახავს, რა ინვესტიცია უნდა ჩადოს, რა პერიოდში შეიძლება უგუგებას ელოდოს ამ ინვესტიციაზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხა ჩვენ ბევრი ასეთი პროექტი გვაქვს, ხა აღარ გვინდა ლაპარაკი ალბათ ლაზიკაზე და რაღაც მსგავსებზე, რომლებიც ისედაც უკვე ძალიან მოთელილია ასე ვთქვათ განხილვების თვალსაზრისით, მაგრამ ეს აეროპორტების ინტენსიური მშენებლობის თემა და რატომღაც მიზნად დასახვა იმისა, რომ საქართველოს იყოს ქვეყანა, სადაც ყველაზე მეტი აეროპორტია ერთულ მოსახლეზე, ნუ ჩემთვის გაუგებარია ეს რა ეკონომიკურ ათლოს ეფუძნება, ან რა უკუგებას ელოდება იგივე მოსახლეობის კეთილგანწყობის თვალსაზრისით. გურიის მოსახლეობას რატო მოემატება და უშოთ ბედნიერება ან ეკონომიკური შეძლება იმისგან, თუ იქ აეროპორტი აშენდა და ეს აეროპორტი იქნა უბრალოდ. ეხლა თუ არ ვწდები, საქართველოში 24 სამხედრო დანიშნულების აეროდრომი იყო კომუნისტების დროს, რომელთა ინფრასტრუქტურა ნაწილობრივ დღესაც არის შერჩენილი. ამ თვალსაზრისით გარკვეული გამოცდილება ქვეყანაში არსებობს, მაგრამ ის ქვეყანას პრაქტიკულად არაფერში არ გამოდგომია. ხადი, აქ საუბარი როდესაც მიდის თქვა შიდა ფრენების განვითარებაზე, ძალიან საინტერესოა, რომ ავიაკომპანიას არ დავასახელებ, მაგრამ სულ ორიოდე დღის წინ დავრიკე ერთ-ერთ ავიაკომპანიაში, რომელიც ბათუმში გადაფრენა სულ 25 წუთში პირდება. როგორ გონია, რა შეიძლება ღირდეს ბათუმში იქით აქეთ, ესე ქვია ქართულად? ნუ ორი გზა. ორი გზა ეძახიან ხოლმე. როგორ შეიძლება რა იღირება ბათუმამდე ორი გზა? არ ვიცი ახლა 354 ლარი ბათუმამდე, ნუ არ ვიცი, თურქეთში შეიძლება გაფრენა და გამოფრენა ხო? ანუ თადარი გზაა შიდა შიდა რეისებზე რამდენად რეალურია, რომ თქვა ღირდეს უბრალოდ სიტყვაზე გურიაში გაფრენა. მე მოდი ერთ რამეზე შევთანხმდეთ, ეს აეროდრომები როგორც წესი გურიაში გაფრენა კარგად ჭრეს. შენდება არა ცენტრალურ ადგილებში, ხო, იგივე კოპიტნარის აეროპორტში რომ ჩაფრინდე, რა უნდა გააკეთო? თბილისში უნდა აიყვანო ტაქსი ან მანქანით ვინმე მიიყვანოს აეროპორტში, გადაფრინდე მე კოპიტნარში, ასევე რაღაც სატრანსპორტო საშუალება დაიქირაო, თუ გინდა ქუთაისში ასვლა, ან სადმე მიმდებარე ადგილას, ხო? მით უმეტეს იმის პარალელურად, როდესაც ქვეყანაში მიმდინარეობს აურაცხელი რაოდენობის გზების მშენებლობა და გესმის, რომ სულ უფრო და უფრო მოკლდება დროები, რა დროში შეგიძლია ჩააღწიო თბილისი და ბათუმამდე, თბილისი და ქუთაისამდე, თბილისი და თელავამდე, სადაც გინდა. ამის პარალელურად ეხა აეროდრომების მშენებლობა, რომელიც ნუ არ ვიცი კიდე ერთხელ გეუბნები, არც ერთი არ მდებარეობს დაუშვათ იმ ქალაქის ცენტრში, რომელიც გესმის. რა თელავის ცენტრში აეროპორტი არ არის, ქუთაისის ცენტრში აეროპორტი არ არის. არც გურიაში არის ესეთ ადგილას, რომ თქვა, რომ იქ მაინდამაინც განსაკუთრებულ სერვისს მიიღებ, იგივე გადაადგილებს. ერთი სხვა, თუ ეს ავტობანი, რომელიც ჩნდება, მართლაც ისეთი იქნება, რასაც პირდებია და ჩვენ ბათუმში 3 საათში ჩავალთ ავტომანქანით, მაშინ ეს 3 საათი დაახლოებით იმ დროის თანაზომადია, რაც აეროპორტამდე მისვლას და აეროპორტიდან მისვლას დაჭი. ხარჯებს თუ თავი დავანებოთ, იგივე ესეთ საკმაოდ სერიოზული ფაქტორი იქნება, დავიწყოთ იქიდან, რომ
არანაირი გათვლა ამას არა კიდე ერთხელ ვიძახებ რა ეღირება ან რატო უნდა იყოს მიმზიდველი რომ გადავფრინდეთ მერიაში მერიის აეროპორტში და იქიდან შემდეგ რა უნდა გავაკეთოთ ანუ რა ინფრასტრუქტურა გვხდება იქნება დასვენების გნევოთ საქმიანი ურთიერთობის წარმოების თვალსაზრისით ეს შემთთვის გაუგებარია ახლა ძალიან დიდი ის იყო გეგმები იმასთან დაკავშირებით რომ საქართველოს შემოსულიყო ეგრეთ წოდებული ლოუკოსტერი ავიაკომპანიები დაბალფასიანი საერთაშორისო ოპერატორები რიანეარზე იყო ლაპარაკი რომელიც სოფლიოში უმსხვილესია რომელთან მართლაც არსებობდა რაღაც მოლაპარაკებები უბრალოდ ის იმიტომ არ შემოვიდა საქართველოში რომ ვერ დაინახა მგზავრთნაკადი რომელმაც სწორედაც უნდა უზრუნველყოს ის დაბალი ფასები საქართველოს მთელ მოსახლეობას ვერ აკეთებს მაინც ვერ უზრუნველყოფთ ანუ აქ გასვლა უნდა იყოს სხვა ქვეყნის მოქალაქეებზეც და იმათთვის მით უფრო გაუგებარია ხა მერიაში რატომ უნდა ვაფრინოთ ან თელავის აეროპორტში კი ტრანსპორტზე საუბრობთ, მოდი რკინიგზას, რკინიგზის თემას დავუმატოთ, რკინიგზის თემაზე გადავიდეთ, ახლა ამჯერად რკინიგზის აქციების გაყიდვის იდეა, როგორც ჩანს, საბოლოოდ დაიწყო. გაურკვეველი ვადით გადავადდა, ასე თქვა. ნუ, გაურკვეველი ვადით გადავადდა, მაგრამ რაღაც მოძრაობა მაინც შეინიშნება. საუბარია რაღაც ახალ ობლიგაციებზე. ხო, ეს ძალიან საინტერესოა, სხვა შეიძლება და აქ ტრადიცია არ დაირღვა იმ თვალსაზრისით, რომ ისევ საერთაშორისო წყაროდან გავიგეთ ჩვენ ამის თაობაზე Fitch Ratings-მა, რომელმაც დაუდასტურა რკინიგზას დღეისთვის არსებული რეიტინგები, მიანიჭა ასევე სარეიტინგო კოდი სავარაუდო ობლიგაციებს. სწორედ ასე წერია, იმ ობლიგაციებს, რომელთა გამოშვებას აპირებს საქართველოს რკინიგზა, რაც ყველაზე საინტერესოა, აპირებს ორი მიზნით. ერთი მიზანი არის, რომ მოახდინოს ძველი ობლიგაციების გამოსყიდვა. გადაფარვა. აქ ლაპარაკია იმ კომპანიაზე, რომელსაც ყოველწლიურად ეზრდება მოგება და გასულია რეკორდულ მოგებაზე 2011 წლის შედეგების მიხედვით და რაც თორია გასცეს ეგრეთ წოდებული სპეციალური დივიდენდი, ასეთი ტერმინია იქ განსაზღვრული ახლა. რკინიგზა, რომლის მესაკუთრეც ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში მთლიანად არის სახელმწიფო, ხო? ვისაძლებს დივიდენდს. ვისაძლებს დივიდენდს. ჯერ ერთი თავისთავად ძალიან საინტერესო ფაქტია, რომ ობლიგაციას ანუ ობლიგაციურ ვალდებულებაში შედიხარ იმისთვის, ფასიან ქაღალდს, ანუ ვალით ფასიან ქაღალდს იღებ იმისთვის, რომ დივიდენდი გასცე მოკლე პერიოდში. ნუ ყოველთვის სასაცილოა ხოლმე ტრადიციულად ეს, მაგრამ ნუ იგივე პოლიტიკურ ციკლს თუ შევხედავთ, როცა ესაც ფული არასოდეს არ არის ზედმეტი, შესაძლოა ვიღარ აღწერო. პოლიტიკური გადაწყვეტილება ეკონომიკურად ეს გაუმართლებელია. ეკონომიკურად აბსოლუტურად გაუმართლებელია, ვინაიდან ფული იმისთვის, რომ დავაჯილდება ვიღაცა. ვიღაც, რასაკვირად, თუ ეს ვიღაც არის სახელმწიფო, რომელიც ცესხულობს ერთი ხელით ფულს იმისთვის, რომ მეორე ხელით საკუთარი თავი დაიჯილდოს. კარგი, რადგან სახელმწიფოზე გადავიდეთ, ახლა სახელმწიფო პროექტებს გადავხედოთ, ისევ შემოდის რაღაც სოციალურ დაზღვევაზე წავიდა საუბარი. და პრინციპში მე ესეთი შეგრძნება მაქვს რომ ეს ორი თავარი პოლიტიკური ძალა მოდი ესე ვთქვათ ერთმანეთს ეჯიბრება ახლა ამ ეტაპზე ვინ უფრო უხვდაპირებას მისცემს მოსახლეობას რომელიც ახლა ამ შემთხვევაში მოსახლეობა კი არ ამორჩეველია ჩვენ სახელმწიფო პროგრამას მიხედვით იმიტომ რომ ოპოზიცია ჯერ უნდა მოვიდეს ხელისუფლებაში და მერე გააკეთოს ისის გაკეთებას საპირო და სახელმწიფო შეუძლია ეხლავე დაიწყოს ну სახელმწიფოს პრინციპში განსაზღვრულია გვადები ლაპარაკია რომ ძალიან ბევრი რამ ანუ ახალი საქართველოს მშენებლობა იწყება სექტემბრიდან სექტემბერში უნდა ამუშავდეს ეს ახალი სადაზღვევო პაკეტი პენსიონერების და ბავშვების მიმართ იქ ლაპარაკია სადაზღვევო ერთიანი საპენსიო უზრუნველყოფის შემოღებაზე 140 ლარის ფარგლებში თუ რაღაც ანუ არსებითად ეს პროექტი ჩაშვებულია უკვე ასე ვთქვათ საკანონმდებლო უზრუნველყოფა მისი მომხდარია და რეალურად სექტემბრიდან უნდა ველოდოთ რომ ამ თვალსაზრისით რაღაც ახალი ნაბიჯები გადაიდგმება ახლა ჩვენ ადრეც ვილაპარაკეთ ამაზე უბრალოდ მე ზოგადად არასწორი მეჩვენება, როდესაც სახელმწიფო აი ესეთი რაღაც თქვა მოკლევადიანი გათვლებით ან პოლიტიკურ ციკლებში ჩამჯდარი გათვლებით ახდენს ასეთი ტიპის აქტივობების განხორციელებას, ხო ახლა არავინ არ უშლიდა სახელმწიფოს მაგალითად რომ დაეზღვა იგივე პენსიონერები გარკვეული პერიოდით ადრე. ეს ერთი. მეორე გარემოება რაც ასევე ძალიან საინტერესოა, თავად რომ შეხვდები ახლა ამას აპირებენ იმ ფულით, რომელსაც თუ ბიზნესმენი შვილისგან ამოიღებენ. არ ვიცი, წყანწყარო გამოიძებნება ახლა ბიუჯეტში ძალიან ბევრი და ისესხებენ თქვა. ისესხებენ ერთია და მთელი ბიუჯეტი გადაზგილი გვაქვს ეგრეთ წოდებული სხვა ხარჯების კატეგორიებით 1 მილიარდზე მეტია უკვე ეს ხარჯები, რომლებიც პრინციპში გაუშიფრავთ, ვერ ვხედავთ რა ზემიდის, ანუ არსებითად აქ შეიძლება დავინახოთ მაინც რატომ მიდის. სავალდებულოობა არის ძალიან მნიშვნელოვანი საყოველთაოობა მოცვის ამის. Ну, აქ ერთადერთი მე რაც ვხედავ დადებით მომენტს, ამაში ეს მართლა მგონია რომ მნიშვნელოვანია. არის ასეთი გარემოება. ძალიან რთულია დღევანდელ ვითარებაში ინდივიდისთვის შესვლა სადაზღვევო ურთიერთობებში სადაზღვევო კომპანიებთან. აი, ადამიანი რომელიც თუნდაც კონდეს განსაზღვრული შემოსავალი, თუნდაც ადასტურებდეს ამას,
საკმაოდ ბევრ ბარიერს აწყდება სადაზღვო კომპანიების მხრიდან იმისთვის, რომ ის ინდივიდუალურად გახდეს დაზღვეული. თუ საყოველთაოობა მოიცავს იმას, რომ ყველას მიეცემა ძალიან მარტივი, ძალიან ელემენტარული, მაგალითად ვთქვათ, ხუთლარიანი, ასე ვთქვათ, სადაზღვეო ბილეთი ინდუსტრიაში, ანუ როდესაც ჩვენ შევძლებთ შესვლას ამ ურთიერთობაში და შემდეგ უკვე ამ ბაზისზე გაკეთდება ზედნაშენი, ხო? უკვე კომპანია და ინდივიდი განსაზღვრავენ ერთმანეთში, რას დაამატებენ და რითი შეავსებენ ამ პაკეტს. ეს რასაკვირველია, უფრო გასაგებია ჩემთვის და უფრო ცხადია, თუმცა კიდევ ერთხელ ვიძახი, ძალიან დიდ რისკთან არის დაკავშირებული ასეთი მსხვილი პროექტების უცებ ჩაშვება და ჩვენ ეს დავინახეთ, როდესაც სოციალურად დაუძღვლების დიდი კურსი დაეღო. ჩვენ რა, მთავრობა მცადა ერთხელ ესეთ სადაზღვრო სისტემის რევოლუციური ცვლილება და მე მახსოვს, რომ ეს ძალიან სამწუხარო შედეგი დასრულდა. საბოლოო ჯამში მე იგივე ხელისუფლებამ დაიწყო იმ სადაზღვრო კომპანიების ხელმძღვანელების დაპატიმრება, რადგან აღმოჩნდა, რომ რაღაც კორუფციული სქემა მოიგონეს. ხო, ნუ ასე ეს იყო. როგორც წესი, როდესაც თავრობა ერევა ესე სრულად რაღაცეებში, კორუფციული სქემებს ხალხი იგონებს. მაგრამ მეორე გარემოება კიდე ძალიან მნიშვნელოვანი, რაც პრაქტიკული მაგალითები დასტურდება, სადაც სახელმწიფოს უშუალოდ არ აქვს მონაწილეობა მიღებული მეთომეტეს დაფინანსების თვალსაზრისით, ის იქაც კი ცდილობს, რომ მისი გავლენა დიდი იყოს და ის ბიზნესზე წნეხს ახორციელებს, ამის არაერთი მაგალითი არსებობს და როდესაც ლაპარაკია მეთომეტეს სახელმწიფო დაფინანსებით განხორციელებულ ამ ხელა პროექტებზე, რასაკვირველია, ზეწოლის ხარისხი უფრო მეტი იქნება და აქ ანუ სახელმწიფო ზეწოლა, უბრალოდ სახელმწიფოსთან გარკვეული კავშირი გამოჩნდა ფარმაცევტული ბაზრის შესწავლის საკითხშიც. ხო, ძალიან დიდი შესწავლა არ ჭირდება რა. არსებობს რაღაც, ყველა ადამიანს აქვს თვალები, ყველა ადამიანს აქვს ყურები, შეუძლია თვითონაც ხედავს, თვითონაც ესმის რა ხდება ამ ბაზარზე. ხო, თქვენ თუ ეთანხმებით იმას, რომ საქართველოს ფარმაცევტული ბაზარი არ არის ბაზარი ამ სიტყვის ეკონომიკური გარგებით. მე თვითონ ვთქვა, ხა წლების განმავლობაში და სხვა შორის საერთაშორისო გამჭვირვალეობის კვლევას გულისხმობთ ალბათ, ხო, რომელიც შორის გამოვიდა, რომელიც იყო მცდელობა საკმაოდ სერიოზული ანალიზისა ამ სექტორის. ეხლა ვერ ვიტყვით, რომ იქ რაიმე არსებითად, ასე ვთქვათ, განსაკუთრებულად ახალი დავინახეთ, უბრალოდ ძალიან კარგად იყო ეს სისტემატიზებული და ერთიანობაში მოქცეული. თავისთავად, როდესაც ბაზარზე 2-3 კომპანია აწესებს თამაშის წესებს და როდესაც ეს საკანონმდებლო თვალსაზრისითაც არანაირად არ არის, ასე ვთქვათ, შეზღუდული, პირიქით წახალისებულია, რომ ასეთი რამ მოხდეს. როდესაც სადაზღვო კომპანიას უკაცრავად ფარმაცევტულ კომპანიას შესაძლოა ფარმაცევტული სადაზღვო უკვე ერთი და იგივე. ხო, აი ამის მომინდოდა ზუსტად, როდესაც ფარმაცევტული კომპანია ფლობს სრულ ციკლს, ანუ ის ბევრჯერ მომისმენია ეს თხუმრობა, რომ სამშობიარო სახლიდან დაწყებული აქვს ყველაფერი, ხო? სამშობიარო სახლი, საავადმყოფო, ფარმაცევტული კომპანია, თავისი ფარმაცევტული საწარმო და ფარმაცევტული იმპორტის საშუალებები, ასევე სადაზღვო კომპანია, ნუ ერთადერთი რაც არ აქვს, არის დამკრძალავი ბიურო იმისთვის, რომ მთლიანი ცხოვრების ციკლი შეკრას ჩვენ გარშემო, ხო? ანუ, როდესაც მას შეუძლია მთლიანად აი ამ ხელა ჩარჩოში მოახდინოს манипуლირება, რასაკვირველია, იქ ძალიან რთულია მცდუნების გაძლება, რომ ბაზარს, ასე ვთქვათ, უკარნახო, ცუდი გაგებით უკარნახო საკუთარი პირობები. ახლა ძალიან ბევრ ქვეყანაში, იგივე მე დღეს ისრაელის მაგალითი ვნახე, სულ სხვა სფეროდან არის, მაგრამ არის ძალიან საინტერესო ფაქტი მაინც, რომ კომპანია, რომელსაც ჩემო ქვეყანაში საწვავი, მას არ აქვს უფლება კონდეს ბენზინგასამართი სადგური. ის ვერ მიდის ზეა. ელემენტარულად გამიჯნულია ის, რომ აი ეს ინტერესთა კონფლიქტი. მაგრამ საქართველოსიც იყო რაღაც ესეთი ვარიანტი. თავისთავად ჩადებულია და საცალო რეალიზაცია. რა თქმა უნდა, რომ ეს გამოირიცხოს ამის შესაძლებლობა და აქ პირიქით არის ლაპარაკი. ახლა არ ჭირდება ამას არსებითად განსაკუთრებული დიდი მსჯელობა, ელემენტარულად ინტერნეტის სავსეა ინფორმაციით იმის თაობაზე, რა აღირს ესა თუ ის პრეპარატები საქართველოში და საქართველოს მეზობელ ქვეყნებში, თუნდაც ახლა როდესაც ხედავთ, რომ შესაძლოა რაღაც წამალი, რომელიც იწარმოება ჩვენს უახლოეს ქვეყანაში, ხო, ან დაუშვათ იყიდება ყველა ქვეყანაში, რომელშიც შეჩვეულები არიან ამა თუ იმ მედიკამენტის მოხმარებას და ის საქართველოს რატომ გაწყირს ორჯერ, ორნახევარჯერ ძვირი ვიდრე სხვა ქვეყანაში, აქ არ ჭირდება შეუიარაღებელი თვალითაც ჩანს, რომ ფასებით манипуლირება არის ყველაზე აქტიური მექანიზმი ამ ბაზარზე. ასე გურო ეს კარტელური, ოლიგოპოლიური გარიგებები, რაც ძალიან ბევრჯერ გახდა ჯაბაასის საგანი, კიდევ ხომ ვიზახი, ეს არ არის საკანონმდებლო წესით შეზღუდული და სხვათა შორის მონოპოლიათაც რო გაღიარონ საქართველოს, საკმაოდ მაღალი ნიშნული დაწესდა, 40%-ს უნდა ფლობდე ბაზრის, რომ მონოპოლიად გაღიარონ და 25%-ს რომ იყო მიჩნეული განსაკუთრებული ძალაუფლების მქონე სუბიექტად. ანუ საქართველოსნაირი პატარა ბაზრისთვის ეს საკმაოდ დიდი ციფრებია და ისიც მე კიდე ერთხელ ვიძახი, საკმაოდ რბილი მექანიზმებია საიმისოთ, რომ ასეთი ტიპის წარმონაქმნებს ბაზარზე ებრძოლა. მოკლედ, კარგი ვერაფერი გითხარით, ეს იყო ეს საღარიშვილი ეკონომიკური მიმოხილვა.